თქვენთან არის ალექსანდრე ხეროდინაშვილი და დღეს მინდა მოგიყვეთ თუ რას ოპირებთ ჩვენ Lexus. რამდენიმე ვლოგის წინ დავდეთ ჩვენ Lexus-ის ვიდეო, სადაც ახალდით ალბათ რომ წამოვიყვანეთ Lexus-ის და თქვენს კითხეთ თუ რა ძრავი შადება იქნებოდა პრაქტიკული. ოღონ ეს რაღაც ეგზოტიკური პროექტი არ არის, ანუ ეს არის ასე ვთქვათ რაღაც პრაქტიკული პროექტი, რომლის გამოყენებას ვოპირებთ სხვადასხვა მიმართულებით, ანუ YouTube პროექტში ტესტირებებს ვაკეთებთ და ასე შემდეგ. მოკლედ, ბევრი რო არ ვისაუბრო, ჩვენ ვიყიდეთ 5-0 Mercedes-ის ძრავი. ოღონდ ეს მარტო ჩემი არჩევანი არისო, ბევრმა ჩვენმა მაყურებელმა გვირჩია ეს ძრავი. ბევრმა კი არა, უმეტესობამ რა და ჩემ პირობა იყო ის, რომ ყოფილიყო ისეთი ძრავი, რადგან ტესტირებებს ვაპირებდით, თუ გაფუჭდებოდა ძრავი, უნდა ქონოდა იმის საშუალება, რომ გვეყიდა ადგილობრივ ბაზარზე და არ ყოფილიყო ისეთი საჩალიჩო, როგორც მაგალითად ორიჯეიზია რა. ეგეთი არის რეალურად ეს 5-0. 5-0-ზე რასაც ვაპირებთ, მოკლედ ეს არის თავიდან ჩავდებთ როგორც ატმოსფეროს ჩაულებრივს. მე ვაპირებთ, რომ გავატურბინოთ ძრავი და ამ ყველაფერს განახებთ, ანუ როგორ გავატურბინოთ. ექნება თავიდანვე 2 ტურბო რა, აქეთ და იქიდან. და სამომავლოდ გეგმაში მაქვს, რომ 4 ტურბო დავუყენოთ ამ ძრავს. პატარა 4 ტურბო ექნება დამოუკიდებელი და მგონია, რომ დიცხენზე ცავა. ალბეთ გასწოს, რომ ჩვენი Lexus-ი იყო საკმაოდ მაღალი, ძალიან მაღლა იდგა და ვიყიდეთ ჩვენ აი ესეთი კუსკოს კადვესკა. დაი, დერამ. ეს არის უკანა მხარე რა, უკანა შედარებით რბილია. წინა მხარე კი უკვე მოვარგეთ და წინა მხარეს აქვს ბევრად სქელი პუჟინა და ბევრად კარგად დაიჭერს ძრავს. აი ეს არის ჩვენი Lexus-ი. და თუ გახსოვთ, ბევრად მაღლა იდგა, მაგრამ ეხა კარგი რაც არის, ეხა არის პადვესკა მაქსიმალურად აწეული. და ჩვენ გვაქვს საშუალება ეს კიდე ჩამოვწიოთ დაახლოებით 4-5 სანტიმეტრით და მიახლოებით ის გავაკეთებ, რომ აი საბურავთან ახლოს მოვიდეს რა. მანქანას დაეკრობა მიწაზე კარგად და დარწმუნებული ვარ მართოს გაუმჯობესდება რა. აი ეს არის ჩვენი პადვესკა, აი შეხედე. ნახე რა მსისქე პრუჟინები აქვს შიგნით და ამის იმედი მაქვს, რა ვიცი, ძალიან კარგად უნდა დაიჭიროს. თვითონ ფალტონი. ეხა უკან ჯერჯერობით არ გვიყენია. აქ ტრაქტორივით დგას. ესე იგი, რადგან ტურბო პროექცია საუბარი რა, ტურბოზე უნდა გაითვალისწინოთ თავიდანვე ის, რომ აი ეს არის კარტერი წარმოიდგინე და ტურბოში უნდა ჩავიდეს ზეთის, ну, ზეთი რა. Ну, უკვე ნებისმიერ ტურბოს ჭირდება ზეთის გაგრილება და ასე თქვათ შეპოხვა ხდება რეალურად ზეთით რა. ამიტომ აქეთ და იქიდან რომ დადგება ეს ტურბოები, უნდა ქონდეს ზეთის მიწოდება და ჩამოსვლა კარტერში. დღეს გავაკეთებთ მაგას, თან გადავიდეთ განახეთ. ჩალღება ვედეში და ბენზინში, მოდი განახეთ გიგას მანქანას აკეთებს. მოკლედ გიგას მანქანას გადაღებული ვარ ჩვენ, ოღონდ მთელი რო იყო მაშინ. და რაი გულისხმობა მთელში, აი ნახეთ. ხო, აი ჩვენ რა ვიცი, შეიძლება თენგო მუშაობს ამაზე და მოაჭრეს მთლიანად ტრაკი. ეს ტრაკი. აი ეს ტრაკი არის ეს და ძალიან ძიმეთ ხოლმე რო გითხრა, არა, მაგრამ გიგამ ჩამოიტანა ყველაფერი პლასტიკატის? არა, პლასტიკატი არ არის. ფაიბერის, ხო, ფაიბერის და აი ეს თანდათ, ნახე? აი ეს. ეს არის ბევრად მსუბუქი, რა? აი ეს. თან ყველაფერს ყალიბს აკეთებინებს გიგა და თუ რაღაც ავარია, რაღაცა მსგავსი იქნება, ბევრად მარტივად აღარის. მოდი 1-2 სტუდი გეტყვი არ დაკეთდება. ესე თენგომ გააკეთა ესეთი უკანა ბაშბარი, აქ დგება ბაკი თავის ამოგრებით, ოღონდ შესაძლებელია ყველაფერი და ჯერჯერობით თუ ვიძი არ არის, მაგრამ ну, აი ვიძი იქნება. აი ესე მოერგება უკანა კრილო. და
აქ დადგება კიდე როკეტ ბანის ასეთი კრიულები, რომელიც დევს მიქით არის რა პრინციპში. სამოლო ლოგებში, როდესაც ამ ყველაფერს დაასრულებენ, თან განახებთ ხოლმე რა ეტაპზეა და თან განახებთ როგორ ვიძე მოვა. ხო, და კიდე, ანუ რისკმა დამოუცხა. რატო აქ ამას ესეთ ფორმა ნახე? სამკუთხედივით გამოდის აქ რა. აა, ესე იგი, როცა დრიფტავ შენ რა და კედელთან ახლოს მიდიხარ, ხო არის შანსი რომ გვერდი გაარტყა და ეს ტრაკი ასე ვთქვათ, კედელს გაახახუნა, ხო? აქ გიქნება, აი ამ ხელას სივრცე გამიდინე, ნახე ამ ხელ ადგილი რა. ამ ხელას სივრცე რომ ეს ტრაკი შევიდეს მანქანაში და მანევრი არ დაუკარგოს. კადში უნდა ეხა გამოჩენა ამას, ფტყილა მოკიდა ხელი. მანევრი არ დაუკარგოს მანქანას რა, ანუ არ გამოგივიდეს ეგეთი, როგორ არის, ჟოპა მორდა, ხო? ხო, ჟოპა მორდა, ეგრე ქვია. ხო. ხო, და მოკლედ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა რა, ერთ-ერთი რჩება ზედა მხარეს ასშვები გიგა ამას. აა, ხო, ესაც შეიძლება, იმიტომ რომ 200SX და 180SX, ну, გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი ძალიან ძიმეა, ეს რეალურად კინაა რა და ну, ცალკე ბაგაჟნიკი ასე ვთქვათ არა აქვს ამ მოდელებს. მოკლედ, დევალზე დავაყენეთ ესეთ საპრიალებელი და ვფიქრობ, რომ ვიურათ მარტივი იქნება საქმე, ვიდრე ხელით შკურკოთ. მოკლედ, ეს არის შუპის ადგილი რა, ამას დავტოვებთ და აი ეს არის ზეთის დონის მზომი, როგორც მეხუთ. ხო, და ვფიქრობ, რომ ამის ნაცვლად გავაკეთოთ ერთი დამცველი და მეორე გავაკეთოთ აქ რა. ხო, და ამაზე ვერ ვიპოვე მოსახსნელები. ანუ ეს ხო იდეაში უნდა იცვლებოდეს. ხო, შეიძლება დაიწვას. ხო, არ ფუჭდება. ისდესია, ბრატ. ხო, და მოგვიწევს ვანდალური ისინი. ბავშვები მოაშორეთ კადრებს. არა და უეჭველი ეს ზრება, ეხა და მერსედესის პატრონები ყურებენ და აი ესე არიან, ეხა აი. და უეჭველი ღირს ეგეთი $200. ხო. შენიე. მოკლედ იქიდან გამომდინარე რომ აქ ქონდა დიდი ადგილი. აქ ამ ყოლავარიანტში გვაქვს რა, ანუ დამცლელი რომ გავუკეთოთ, მაგრამ აი იქით გადავხაროთ, მე ცოტა ჯუბია. აი გელები მოგვიწევს. ამას უხახუნე ჟორა დააბე რა. მე უხახუნე ჟორა. უხახუნებ კაცო, უხახუნებ. მთელი დღე შეიძლება ეს ვაკაცო, უხახუნებ, აღარ მინდა, აღარ შემიძლია. აუ ეს ჩაუსვიძო მას გაფიცე. დიაში რამინაერად მარტივად მინდა გამოძვრე რომ აი ეს შესავსები არ მქონდეს. აი მე გამოძვრი. აი და რეზინა უნდა მოვიოთ ეხა, სვარკაში რომ შეგუშავოს ხელი და ამას დავაკროვთ პირდაპირ აი ეს. გვერდეს იქნება მოხრილი, რაც გვინდოდა, ამას გავასუფთავებთ რომ აი ესეთ გასრიტელები რო არ დარჩეს რეზინა რო არ გადახსნას, არ შეჭამოს. და ეგაც. სვარკა არ არის, მაგრამ თავი არის ის, რომ ნამდვილად კარტერში გადავაზეთ. ეხა მეორე მხარეს გავაკეთებთ ზუსტად და აი იქნება რა. პრინციპში დღეს მივაყენებ ამ კარტერს, უჭირო რომ ჩავიდეს და მერე უკვე გადავალთ შემდეგ საქმეებზე. უი მართლა აი რეზინაც ამოვიღე, რო არ დაიწვას. აი იყო ეს სვარკის დროს ჯობია ესეთი რაღაცები ამოაცალოთ. დროა დაკიდების სისტემასაც მივხედოთ Lexus-ზე.
ეხლა განახებთ რა პრობლემები გვაქვს ჩვენ. მოკლედ ეს არის Lexus, რაც იყენა ეხლა ქარხნული ამორძეტორი და ეს არის ჩემი ნაკიდი. ანუ თუ დააკვირდები თავს. აი ამას აქვს სხვანაირი გადახრეტა, ამას აქვს სხვანაირი გადახრეტა. ეს ქარხნული ამორძეტორი ეხლა დავშალე. ნაჩორის დავშალეა ეს. მეორე, უსკოსიც რაღაც სტეპს ვატარებდი და ესე იგი აი ამ ქარხნულ ამორიზატორს რომ მოხსენი თავი რა. აი ეს არის ეს კუსკოსი, რაც უნდა დავაყენოთ. ეს ამაში არ შედიოდა და მომიწია აი აქ გაფართოვება. ეხა ამერც ავაწყობ და მეორეს როგორ ვაკეთებ, ბარემ განახებთ და ერთად ვიჩალიჩოთ ეს. რაღაცები იყიდეთ. აუცილებლად ბევრად მარტივია, ამით დაშლა და ბევრად უსაფრთხოა. იმიტომ რომ ამას ბუჟინაზე უჭერთ და მეორე თავს რომ მოხსნი თავარ ვარდება გიჟივით. გავს, მაგრამ მოდი. არის სადღაც აქ იყო მაგნიტი და მაგნიტით შევამოწმოთ. აჰა, დინაკი. ნანამდვილად. ეხლა ჩვენ ჩავიდინო ძალიან საშიში რაღაც. წესით ამას არ შევიბენ ხოლმე და სახში არ ქნათ. აი ეს უნდა გადავჭრათ აი. ოღონ ეს არის მუშა ამოგზატოვი და აი აქ რო გადავჭრა ზუსტად, ანუ ამას რო არ შევეხო ცილინდრს და შინით რო გადავჭრა, არც არაფერმა არ უნდა გაასხას წესით, მარა წესით. ამიტომ ეხა ვიხმარ მე რამე დაცავ ჩაფხოც და შევუდგები საქმეს. თუ არ და ფეილებს იხილავთ. გადავრჩით. ანუ როგორც ვარაუდობდი აკამდე არ იყო ჩასული. ძალიან კაი. ეხა მეორესაც ვიზავ და მეორე ვიზრუნთ უკვე დასვარკებას. გამომზადე ორივე, ეხლა კი დრო აი ამ კუსკოს ხარეს უნდა დაუდუღოთ ესენი და ანუ დაახლოებით ალბათ გამოვა აი ესეთი რაღაც რა. სიმაღლის კორექტირება არ გჭირდება, იმიტომ რომ Lexus ისეც მაღლა იდგა და პირიქით დასაგდებია ყველა ვარიანტში და ეს ამორიზატორი იყო დაბალი ვიდრე ქარხნული, ამიტომ მე მგონია რომ როგორც წინა დადგა იდეალურად, ასევე დადგება ესენი იდეალურად. ეხლა ამასაც გამომზადებ, გადავჭრი და მე მგონი ზად ვიქნები დასასვარკად. და აი ისიც ეს არის ჩვენი პროდუქტი. გავასუფთავე, შავად შევღებე. ნასორკები მაინც რო არ დაიჟანგოს. უსკოს კომპანიას მაპატიეთ, ცოტა გადაიქერცლა აქ, მაგრამ ისე ძველი იყო და ესეთ განახლებული ბევრად დაუსწორდებოდა თვითონაც. მე მგონი დროა რომ ეს ამორიზატორები ავაწყო, დავაყენოთ Lexus-ზე და ვნახოთ როგორი გამოვა. თან მგონია რომ ჯობია კიდე ცოტა ჩამოვწიო დაკიდების სისტემა რომ ტრაკი დაბლა ჩააგდოს უფრო და ესეთი ბიზნეს კლასის ვიდი მიეცეს ჩვენ Lexus-ს.
დროებით მოხსნათ ეს. ეხა ჩამოწევდა და შეხედოთ ერთი რა ბიჭი იქნება. რატომ გამის მუღამი არ ვიცი, არა? ძალიან მუღამით გავაკეთე. სხვათა შორის აქ აღმოაჩინე რომ უკანა ტორმუზები აღარც აპორნი აქ. თვითონ ტორმუზის ცილინდრიც გაჭედილია და რაღაცა უნდა მოვიფიქროთ ერთად. ამას წარმოგვიდგენია არ მაქვს, არა? მე მგონი რაღაცები მაქვს და მე მგონი მოვარგებ რაღაც. ძალიან კარგად დაჯდა. უყურე. ეხა რაც გავთვალე, ზუსტად 2 სანტიმეტრი, 2 თითი ეტევა. მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდე რეზერვი დაახლოებით 4-5 სანტიმეტრი რო ჩამოვაგდოთ, ანუ აბსოლუტურად საკმარისი იქნება ეს რო ზუსტად დაждდეს. დაბლა როგორც გვინდა. დიდი მადლობა მოკლედ ვინც უყურეთ. ამ დღეებს ჩვენ კიდე გავაგზელებთ Lexus-ზე მუშაობას. ძრავს და რაღაცებს რაც გითხარით. ვაწყოთ ნამდვილად პრაუდკას გაყონილობას ვალაგებთ და შემოგვირთებით უკვე კარგი სიახლეებით. ოო. ოო. ეგარ. შედის